გამარჯობა. გამარჯობა. აქედან ვარ. ნასახად გამოსავალში ქვაში მოგიტანეთ. ბოლოს აი ეს წარი გილახავთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა აქის. ბედნიერი აღდგომა გაგიტანეთ. ჩვენ ახლა არქივ ვუდში ვიმყოფებით, სადაც არქის გუნდის წევრებთან ერთად ჩვენს ძვირფას არქელებს წინასააღდგომოდ საჩუქრებს გადავცემთ. პირველ რიგში გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და ძალიან გვახარებს ის, რომ კვლავ ვაგრძელებთ წინა სააღდგომო საჩუქრების გადაცემის ტრადიციას. არქი ამ ეტაპზე 43,000-ზე მეტ არქელს აერთიანებს. ეს რიცხვი კი დღითი დღე იზრდება. გვინდა მადლობა ვუთხრათ თითოეულ არქელს იმისთვის, რომ ენდნენ და აირჩიეს არქი. ჩვენ არქის ყველა კომპლექსის მაცხოვრებელს ვესტუმრებით, სიმბოლურ საჩუქრებს გადავცემთ და შევეცდებით პოზიტიური განწყობა შევუქმნათ. არქის მთავარი პრიორიტეტი არქელებზე ზრუნვაა, სწორედ ამიტომ ვცდილობთ თითოეულ დღესასწაულზე გავახაროთ ისინი და დასამახსოვრებელი გავხადოთ მათთვის ეს დღეები. გამარჯობა, არქი წინასწარ გილოცავთ აღდგომის პირველ. პატარა საჩუქარი თქვენთვის, მაღალ დაიწერეთ. გამარჯობა, არქიდან ვართ. წინასწარ გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. დიდი მადლობა. თქვენც ასევე. მადლობა. ნახვამდის. დიდი მადლობა. მაღალ დაიწერეთ. თქვენც გილოცავთ წინასწარ ბედნიერად. საჩუქრების დარიგების პროცესი არქელებზე არანაკლებ გვახარებს ჩვენ, კომპანიის თანამშრომლებს. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ემოციურია ეს დღე, როდესაც საჩუქრებით არქელებს ვტუმრობ და მათ გახარებულ სახეებს და ემოციებს ვუყურებთ. წელსაც ჩავერთეთ ამ პროცესში და მომავალშიც აუცილებლად გავაგრძელებთ არქელებზე ზრუნვას და მათ გახარებას. ყველა არქელს ვულოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს.